გამარჯობათ, ჩამოკარგებო, მოგესალმებით. Გავედით ფინალში როგორც იქნა. Ზოდიაქოს ერთი ნიშანი გადაგვჭა, მიწისტიქის წარმომადგენელი. თხისრქაზე გვექნება ამჯერად ლაპარაკი, ტარო პროგნოზი. Ზოგადი მიმოხილვა გვექნება გასული წლის, რომ რაღაც მინიშნებები მიიღოთ, ყველაზე ძირითადი მოვლენები რა იყო თქვენს ცხოვრებაში. Რა უნდა დატოვოთ წარსულში და სასურველია რომ დატოვოთ, ეს მართლაც კარგი იქნება თუ იმ პერიოდიდან უყურებთ ვიდეოს, როცა გამოვა YouTube-ზე, მალევე ნახავთ და დრო არის დარჩენილი მართლა წლის ბოლომდე. Რაღაც ნაწილი შეიძლება მოვლენების მომავალ წელსაც გადაყვეს კუდები, ასე ვთქვათ, და ამისგან თუ განთავისუფლდებით, მართლაც კარგი იქნება, თუ რამე მინიშნებას და რჩევას მიიღებთ და თქვენ სიტუაციასთან ახლოს იდგება, გაითვალისწინებთ, ძალიან კარგი იქნება. Გვექნება მომდევნო კითხვები: დამდეგი წლის საერთო ენერგეტიკა, ფინანსები, ჯანმრთელობა, პირადი ცხოვრება, რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება, გაფრთხილება და სიურპრიზი. Da, მეც მეშველა ბოლო ნიშანი, მართლაც ვფიქრობდი მხოლოდ 4 ვიდეოს გაკეთება სტიქიების მიხედვით, მაგრამ იმდენად ინფორმატიული აღმოჩნდა და ჩემმა მაყურებელმა იცის, რომ დეტალებში ვიცი ძალიან ჩაღრმავება და მით უმეტეს პირად კონსულტაციაზე ვინც იყო ჩემთან, მათ უკეთესად იციან. Არ მიყვარს, როცა უპასუხო კითხვა რჩება და არაფრით არ გამომდის, ძალიან ზოგადი და ძალიან მოკლე გაშლები. Ასე რომ ჩემოკარგებო, დავიწყოთ თხისრქების ცხოვრებაში რა იყო ყველაზე ესეთი დასამახსოვრებელი მომენტები 2022 წელს. Კარგი იყო თუ ცუდი, ამას ახლა ტარო გვაჩვენებს. Da, მინიშნებად მიიღებთ თქვენთვის რეზონირდება თუ არა პროგნოზიც მომავალში. Ჩემოკარგებო, აქ პირდაპირ ესე ძალიან კონკრეტულად ერთი ფაქტი აღინიშნა. Თითქოს რაღაცა გარკვეული პერიოდი ძალიან მარტო გრძნობდით თავს. Ეს მარტოობა ძალიან გიმძიმდათ, ძალიან ტვირთად დაგაწვათ. Ეს მარტოობა შეიძლება ასახულიყო პირად ცხოვრებაზე, შეიძლება ყოფილიყო რაღაც კონკრეტული საქმიანობაში და იმ ძიმე ტვირთის ტარება გიჭირდათ, მაგრამ მოიღო იმ მარტოობას ბოლო, დასრულდა ის მარტოობა და მართლაც მიაღწიეთ წარმატებას იმ სფეროში და გაგიმართლათ, მოიპოვეთ გამარჯვება. Გამოჩნდა ის ადამიანი, რომელმაც მხარი შეგაშველათ, რომელიც გვერდში დაგიდგათ და ბედნიერად გრძნობთ დღესდღეობით თავს. Ნახოთ კიდე რა მომენტები იყო მნიშვნელოვანი თხისრქებისთვის, რა მოხდა თქვენ ცხოვრებაში დასამახსოვრებელი და აღსანიშნავი. Კონდათ რაღაცის მოლოდინი, იმედი, უფრო სწორად რაღაც გაწეული შრომა და დახარჯული ენერგია, ძალიან დიდი ემოციები დახარჯეთ კონკრეტულად რაღაც საკითხის გამო თქვენ ცხოვრებაში, ძალიან იბრძოდით რაღაც მიზნის მისაღწევად და მართლაც წლის ბოლოსთვის ეს მიზანი მიღწეული იქნა. Ყოველ შემთხვევაში საძირკველი ჩაეყარა ამ ყველაფერს, რაც უკვე მომდევნო წელში საბოლოოდ ასრულდება. Აქ არ გამოურიცხავ ზოგიერთი თქვენგანისთვის ფეხმძიმობას ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის თავისთავად პარტნიორის ფეხმძიმობას. Ესეთი მომენტიც იკითხება.
შეიძლება ნუ თუ პრობლემატური იყო ეს საკითხი თქვენთვის და გარკვეული მკურნალობები და მანიპულაციები ჩაატარეთ ამისთვის და იშრომეთ იმისთვის რომ მოგეწესრიგებინათ ჯანმრთელობა სიტყვაზე, ნუ ეს ერთ-ერთი ვარიანტს ვკითხულობ. დადგა სასურველი ფეხბზიმობა, ზოგმა შეიძლება უკვე ჩაიხუტა კიდევაც გულში თავის პატარა ან ელოდებით ახლო მომავალში. Როგორც ჩანს, თხის რქებისთვის ყველაზე მეტად უფრო ეს მიღწეული წარმატება აღმოჩნდა. Da, კიდევ არის ერთი მომენტი, ჩემო კარგებო. აქ იყო რაღაც ისეთი ძალიან რადიკალური გადაწყვეტილება მიღებული თქვენს მიერ. Ამ გადაწყვეტილების მიღებაში ჩართული იყო სხვა ადამიანები, ან ეხებოდა კონკრეტულად სხვა ადამიანებს. Იყო შეიძლება არჩევანი გაკეთებული რომელიმე სასარგებლოდ ან რაიმე საქმის კონკრეტულად რაღაც საქმიანობის სასარგებლოდ მიიღეთ გადაწყვეტილება, გამოიყენეთ რაღაც შანსი და ეს შანსი თითქოს მართლაც ბედის მიერ საჩუქარი იყო, მიიღეთ ესეთი საჩუქარი, ეს იმსახურებთ თითქოს ამ შანსს და თქვენ გამოიყენეთ ეს შანსი. Ну, ძალიან სასიამოვნო. Მე მგონი მარტო თხის რქასთან ნახე ეს სამი მოვლენა ყველა პოზიტიური. მიღწეული მიზნები თუ წინააღმდეგობა იყო, თუ რამე პრობლემები იყო, ეს ყველაფერი გადალახული იქნა. Ან უახლოეს მომავალში ეს ყველაფერი ლოგიკურ დასკვნა ფინალს მიუახლოვდება და დამთავრდება ის პროცესები ისე როგორც თქვენ გინდათ. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია. გილოცავთ თქვის რქებო თუ რა ესეთი დარჩენილია რაღაც ესეთი კუდები იმ სფეროში, რაც თქვენ გინდათ რომ მოგვარდეს თქვენს ცხოვრებაში, უახლოეს მომავალში ეს ყველაფერი მოგვარდება. თითქოს 2021 წელს იღბალი თქვენსკენ შემობრუნდა და ეს დამსახურებულათაც მოხდა ეს ყველაფერი. ნახოთ ახლა მნიშვნელოვანი ფაქტი იმის შესახებ, თუ რა უნდა დარჩეს წარსულში, ან სასურველია რომ დატოვოთ წარსულში, რაც ხელს სამომავლოდ ხელს შეგიშლით განვითარებაში და წინსვლაში. ის რაც ზედმეტი ტვირთია თქვენს ცხოვრებაში, თუ არის ასეთი და რა უნდა დატოვოთ წარსულში. გაატანოთ 2021 წელს. აქ ჩემო კარგებო, ესეთი ძალიან უცნაური მინიშნება, რასაც ვხედავ და რატომღაც მართლაც თითქოს ყველაფერი ეს პოზიტიური სარჩული აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ მეტყობა გადაჭარბებულად ხართ რაღაც მატერიალურზე ჩაციკლული. და რაღაც გადაჭარბებული დოზით ფიქრობთ ყველაფერზე. ყველაფერში ღრმა აზრს ეძებთ თითქოს
Da, ეს მეტიწილი ძირითადად უკავშირდება მატერიალურ სფეროს, პენტაკლები წამოვიდა. Ai tu zedmetia emoțiura tu gebi tam quella persta zalian zedmet mnișnelu basanicep tam materialurs da sasurvelia amas gueuneba șaue grimoari rom es gadaçarbe buli sigrmiseuli damukidebuleba ai am sferostan dakavshirebit datovot tsarsulshi ცოტა უფრო მარტივად შეხედოთ საგნებს და მოვლენებს. Თითქოს გამძიმებთ ეს ყველაფერი. Რაღაცა გიბორკავთ ხელფეხს. Ცოტა უფრო მხიარულად უნდა, ცოტა უფრო ლაითად შეხედოთ ყველაფერს, თელ ცხოვრებას, თელ სიტუაციებს თქვენს ცხოვრებაში ძალიან ზედმეტად არ ჩაუღრმავდეთ. Ზედმეტად დამოკიდებული არიყო თქვათი მატერიალურ სფეროში, ან ურთიერთობებზე არიყო ზედმეტად დამოკიდებული. Ხანდახან ცხოვრება დინებას მიანდოთ და ზედმეტი სიბრძნე არ გამოიჩინოთ ყველაფერში, არ მოინდომოთ, რომ ყველაფერში ღრმა აზრი ეძებოთ. Რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს ესეთი მინიშნება ადამიანი, როცა სერიოზულად უდგება ყველაფერს. Რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მაგრამ ეს შეიძლება ზოგიერთი თქვენგანისთვის ძალიან გადაჭარბებული დოზით იყოს თქვენს ცხოვრებაში. Გახასიათებდეთ ესეთი გადაჭარბებული სერიოზულობა და ეს უნდა დატოვოთ წარსულში. Სასურველია, რა თქმა უნდა, თუ გაითვალისწინებთ ამ რჩევას. Კარგი, ჩემო კარგებო, ნახოთ ახლა დამდეგი წლის საერთო ენერგეტიკა. Ძირითადი მოვლენები, ყველაზე დასამახსოვრებელი მოვლენები რა იქნება თქვენს ცხოვრებაში 2022 წელს. Თხის რქებისთვის ყველაზე საინტერესო მოვლენები და დასამახსოვრებელი. Აქ ჩემო კარგებო, აი პირდაპირ მე ხლა SMS მის და ესე წავიკითხავ. Შეიძლება ვინმე სხვა ტაროლოგი მიყურებდეს და სხვანაირად ხედავდეს ამ ყველაფერს, მაგრამ მე ძირითადად ჩემ ემოციებს ვეყრდნობი, რა თქმა უნდა, კარტების დახმარებით და იმ ენერგიების დახმარებით, რაც ჩემამდე მოდის და მალაპარაკებს. ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება თქვენს ცხოვრებაში ის, რომ მართლაც რაღაცა ბორკილებიდან გათავისუფლდებით. Რაღაც აღმოჩენებს გააკეთებთ, რაღაც ბარიერებს დაარღვევთ და უფრო ვფიქრობ, რომ ეს თქვენს პიროვნებას ეხება, თქვენ შინაგანს ეხება, თქვენ მეს ეხება. თითქოს რაღაც ცოდნა შეიძენთ, რაღაც გამოცდილება შეიძენთ. რაღაცა უფრო მეტ სულიერებას შესძენთ თქვენს ცხოვრებას, თუ რაღაცა ისეთი შეხედულებები გაქვთ, რა თავისთავად თქვენი აზრი გაგაჩნიათ ყველაფერს და ზედმეტად ჩარჩოებში ექცევით, აი ამას ყველაფერს გადახედავთ, აი ამას გადააფასებთ ამ დამოკიდებულებას მოვლენებთან, ადამიანებთან, საგნებთან და რადიკალურად შეიცვლებით, მაგრამ ეს იქნება არა რაღაც გარეშე ჩარევების ხარჯზე, არამედ თვითონ თქვენი პირადი სულიერი ზრდის ხარჯზე. გააკეთებთ მძიმე არჩევანს, თითქოს ხანდახან გაგიჭირდებათ რაღაც აი ამ საკუთარი შეხედულებების შეცვლა, საკუთარი დამოკიდებულებების შეცვლა. რთული იქნება ყველაფრის ახლებურად მოწყობა თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ აუცილებლად მიაღწევთ მიზანს, დასახულ მიზანს და შემდგომში მართლაც გაგიადვილდებათ ცხოვრება. Ნახოთ კიდე ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენები თხის რქების ცხოვრებაში.
Da, ეს ტენდენციები ახლა რაც ვილაპარაკე, აი ეს თქვენი პირადი თვითონ თქვენი ცვლილება, რასაც თქვენ განიცდით, ეს ყველა სფეროზე იმოქმედებს, რა თქმა უნდა. დაიმსხვრევა ძველი იდეები, ის თითქოს რაღაცას ელოდებით, რაღაცა ხანგრძლივი დროის განმავლობაში რაიმე კონკრეტული სფეროში რაღაც გაწეული შრომა, ჩადებული ენერგია, თითქოს ფიქრობთ, რომ ეს უკვე დრო მოჭმულია, შედეგი არ მოაქვს და საძირკველშივე დაანგრევთ ამ ყველაფერს, იმ წამოწყებას, რამაც დიდი ხანი გალოდინათ და რეალურად შედეგი არ მოიტანა და საერთოდ სულ სხვა ახალი მიმართულებით წარმართავთ თქვენს ცხოვრებას. თუ თქვათ კონკრეტულად ადამიანს უკავშირდება და პირად ცხოვრებას, გაგაჩნიათ ვიღაც ადამიანის მხრიდან რაღაც მოლოდინები და იმედები, მიხვდებით, რომ ეს ადამიანი რეალურად თქვენი ცხოვრების ნაწილი არ არის და სულ სხვა ადამიანს დაუკავშირებთ თქვენს ცხოვრებას. Ну, თავისთავად მატერიალურ სფეროს და ცხოვრების სხვა საქმიანობას, სამსახურებრივ სფეროს, ან რაიმე წამოწყებას, ბიზნეს და თუნდაც მშენებლობას, რომ დაიწყოთ, თქვათ, რაღაცა გარკვეულ ადგილას ბინის აშენება, ან რაიმე კონკრეტულ ადგილას გინდათ ბინის შეძენა სიტყვაზე, რაღაც საძირკველი ჩაყაროთ პირდაპირ ან გადატანილი მნიშვნელობით და მიხვდებით, რომ ეს კარგი არ არის, ამას კარგი შედეგი არ ექნება და კარგი ფინალი არ ექნება. Da, მიხვდებით, რომ ეს ილუზიაა, დასტის ძირს ეხლა შევხედეთ, თითქოს მიხვდებით, რომ ძალიან შეცდით რაღაც თქვენი სიჯიუტის და თქვენი აი ჩაციკლულობის გამო ეს იდეა არ ამართლებს და ამას საერთოდ აი უკანასკნელ წერტილამდე და უკანასკნელ ნამცეცამდე ლიკვიდაციას გაუკეთებთ თქვენი ცხოვრებიდან, აი ამ რაღაც მოვლენას ან ვიღაცას და საერთოდ სულ ახალი მიმართულებით წარმართავთ თქვენს ცხოვრებას, რაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის, მომავალში მოგიტანთ ძალიან სერიოზულ წარმატებას და იმ ჩადებული ენერგიის და დახარჯული დროის რეალურად შესაბამის ანაზღაურებას მიიღებთ. პირაცხოვრებას ეხება ეს, თუ თქვათ გამოჩდება ახალი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, ბიზნეს პარტნიორს ეხება გამოჩდება ახალი ბიზნეს პარტნიორი, ისეთი ადამიანი, რომელიც რეალურად შედეგების მომტანია და არ არის ის ფუჭი წყლის ნაყვა და ტყუილი მოლოდინის მიზეზი, რაც აი მართლა სერიოზულად ძალიან დიდი ხანი გალოდინათ, ძალიან დიდი ხანი გაძლევდათ ესეთი იმედების და კვებავდათ ამ იმედებით მხოლოდ და დაპირებებით და აი ამ დამოკიდებულებას შეიცვლით იმ მოვლენასთან, იმ სიტუაციასთან, იმ ადამიანთან და მართლაც ეს იქნება შედეგიანი. და კიდევ ერთი მოვლენა ვნახოთ. Აქ შემოკარგებო, ზოგიერთი თქვენგანის რეალობაში დადგება მომენტი, როცა ძალიან სერიოზული კონფლიქტი გექნებათ ვიღაც ადამიანთან, ну, ყველაზე დიდი ალბათობით ქალბატონთან. ქალბატონი, რომელიც თითქოს აქტიურად ერევა თქვენს ცხოვრებაში, ძალიან ბევრი უფლებას აძლევს საკუთარ თავს.
ცდილობს მართოს თქვენი ცხოვრება, მართლაც რეალურად სერიოზული კონფლიქტი გექნებათ ესეთ ადამიანთან და თქვენს ცხოვრებას საერთოდ სხვა მიმართულებით მიმართავთ ამ ადამიანის გარეშე, მისი ჩარევის და მისი ზეწოლის გარეშე. Ეს ალბათ არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში. წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აქ არ ამოგვივიდო და ტარო პროგნოზი, იქნება მტკივნეული პროცესი, იქნება უსიამოვნებები, კონფლიქტები, ჩხუბი, მაგრამ ამ ფაქტს ვერსად წაუხვალთ, რადგან სამყარო მასე მოინდომა, ეს აუცილებლად მოხდება თქვენ ცხოვრებაში და იმისთვის, რომ წინ ვიაროთ, რაღაც უნდა უკან ჩამოვიტოვოთ. ქალბატონებისთვისაც იგივე მისაღებია, ნუ ადამიანი, რომელიც აქტიურად ერევა თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება თქვენთვისაც აისახოს როგორც ქალი, დედა, დეიდა, ბებია, დედამთილი, მული და ასე შემდეგ. მდედრობითი სქესის წარმომადგენელი აქტიურად ერევა თქვენს ცხოვრებაში და აი ამ ქალბატონის გამო სერიოზული კონფლიქტები გელოდებათ. და როცა ეს ინფორმაცია გაქვთ უკვე და იცით, რომ ეს შესაძლებელია თქვენ ცხოვრებაში მოხდეს და ზოგს ინტუიციამ გიკარნახათ, ან მიხვდით ვიზე არის ლაპარაკი, მაშინ შეგიძლიათ რამენაირად, ძალიან მტკივნეული რო არ იყოს, უფრო დიპლომატიურად მიუდგეთ ამ ყველაფერს და აი ესეთი სერიოზული სტრესები აერიდოთ თავიდან. ნახოთ, თხის რქებისთვის ფინანსების მხრივ როგორი წელი იქნება 2022 წელი. ნახოთ, ან რჩევა, ან გაფრთხილება, ან იმედები, როცა კარგი პროგნოზი ამოდის და მით უმეტეს რამოდენიმე ზოდიაქოს ნიშანს ძალიან კარგი პროგნოზი ამოუვიდა, უკვე განწყობაც გექმნებათ და როცა მოტივაცია გაქვთ, განწყობა კარგი გაქვთ, ყველაფერი კიდე უკეთესად მიმდინარეობს. მაგრამ შეგახსენებთ, ჩემო კარგებო, რომ ეს არის ტარო პროგნოზი, მე არ ვარ ასტროლოგი, ყველა ნიშნთან შეიძლება ერთნაირად არ რეზონირდეს, მაგრამ დასაფიქრებლად მაინც ინფორმაციები გაქვთ და გასათვალისწინებლად შეგიძლიათ, ვისაც სურვილი ექნება, თქვა, შემიკვეთოთ პირადი ტარო პროგნოზი, სადაც უკვე კონკრეტულად თქვენ ენერგიაზე ვიმუშავებ და კონკრეტულად მხოლოდ ამხოლოდ თქვენისთვის იქნება ყველაფერი. ჩემო კარგებო, აქ მაქვს ერთი გაფრთხილება თქვენთვის, ძალიან მნიშვნელოვანი გაფრთხილება და ძალიან გთხოვთ, გაითვალისწინოთ თხის რქები, ვინც აი ამ სერიოზულ თანხებთან მუშაობთ და გაქვთ ესეთი წვდომა სერიოზულ თანხებთან. მე არ გულისხმობ ახლა აქ ყოველთვიურ ხელფასან, დღიურ ხელფასზე ვინც არის და დღიურანოს გაურებაზე და მცირე თანხებზე არ მაქვს ლაპარაკი, არის მათთვის, ვისაც მართლაც რაღაც ეს სერიოზული მატერიალური დოვლათი გააჩნია, შესაძლებელია ეს მომავალშიც გაგიჩნდეთ ესეთი, აი 2022 წელს რაღაცა შანსი მოგივარდეთ ხელში, უცბად რაღაცა ესეთი გემრიელი ლუკმა ჩაიგდოთ ხელში, რაღაც სერიოზული თანხა. და თუ კი ამ თანხის შესახებ თქვა, თქვენ გარშემომყოფებს ეცოდინებათ, ან უცხო ადამიანებს, შეიძლება იყოს ისეთი შემოთავაზებები, რომ აი ეს დავაბანდოთ, შანსი გამოვიყენოთ, აი ეს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ, რაღაცა ოქროს კოშკები აგიგონ, ილუზიები, ფანტაზიები,
magram aris imis albatoba rom am adamianebma tken tsarielze daktobon da seriozuli problemebis tsinashi aghmochndet როცა არის ეს კატეგორია ადამიანების რომლებიც თქვენს გვერდით არიან მაშინ როცა კარგად ხართ ფული გაქვთ და თუ კი გაგიჭირდათ ამ შემთხვევაში მარტო ქტოვებენ ამის რეალური რისკიც არსებობს და რაკი ეს რისკი გვინდა რომ ავირიდოთ და მატერიალური მდგომარეობა გავიმუჯობესოთ ეს ყველას გვინდა unda gamoichinot meti sibrdzne ar daushvat is shetsdoma rom rame seriozuli tanxa chadot ragat saecho proektebshi mashin tsarmateba garantirebuli geknebat mashin shetsdomebisken shetsdomebisgan dazgveuli iknebit unda gaaketot brdznuli archevani da, შესაბამისად ძალაუფლება და მატერიალური კეთილდღეობა გექნებათ შენარჩუნებული, იქნება თქვენს ხელში და კიდე უფრო გაზრდით. Და აი კონკრეტული მინიშნება მათთვის, ვისაც მართლა ეს ექნება რა. Საშუალება იმის რომ თქვათ რაღაცა გარკვეული სერიოზული თანხა დააბანდოს რაღაც პროექტში. Აი მინიშნება ის რომ უცბად მოსული თანხა და მერი ამ თანხის დაკარგვის ალბათობა. Კარგი, ვისაც ეს საფრთხე არ ემუქრება და თქვათ აქვს რაღაცა სტაბილური შემოსავალი, ეს შემოსავალი გაიზრდება, შენარჩუნდება თუ როგორ იქნება საქმე, ვნახოთ ესეთი თხის რქებისთვის, აქ რაღაც კონკრეტულად რამოდენიმე ადამიანისთვის შეიძლება მომცა გაფრთხილება. Ჩემო კარგებო, მოდით ესე გეტყვით, აი თხის რქებისთვის უფრო გაფრთხილება მოდის. Ის რაც გაგაჩნიათ მატერიალური დოვლათი, შენარჩუნებული იქნება და მზარდიც იქნება, მაგრამ ვფიქრობ არა კეთილის მსურველები, ესე ვთქვათ, და მოშურნე ადამიანები ბლომად არის როგორ ჩანს თქვენს გარშემო. Da, radomat, meune bian, carte bian, masru, mai este tkveni dovlat, este tkveni tkvat danazogi ikneba, tushenadzeni ikneba, maksimalurat muaparot uchot vals, radgan sheidzleba სხვის ხელში აღმოჩნდეს იმ გაგებით, რომ სხვა მოინდომოს თქვენ ხარჯზე გემრიელად, კმაყოფილად ცხოვრება, ან რაღაც ესეთი დივიდენდების მიღება. ბატონღაც მაფრთხილებენ ამაზე და ვისთვისაც ეს რეზონირდება და დგას დღის წესრიგში და ამჩნევთ, რომ ადამიანები მთლად მარტო თქვენი სიყვარულით და თქვენი მეგობრობით არ არიან მოხიბლულები და მატერიალური სფერო უფრო აინტერესებთ თქვენი, მაქსიმალურად დამალეთ ის რაც გაგაჩნიათ. გაიზრდება ქონება თქვენს კომფორტს და კეთილდღეობას ჩრდილი არ მიადგება იმ შემთხვევაში თუ გაითვალისწინებთ აი ამ მინიშნებებს და რჩევებს. Da, ვნახოთ ჩემო კარგებო, ჯანმრთელობა, თხის რქებს როგორი ჯანმრთელობა ექნებათ. Ვამბობ და ვიმეორებ სულ, რომ ტარო პროგნოზებში და საერთოდ ესეთ საჯარო გაშლებში მით უმეტეს არასერიოზულია ჯანმრთელობაზე გაშლა. Მე არ ვარ ექიმი, მე ვარ ტაროლოგი, მე ვკითხულობ კარტებს და შემოვიფარგლები, მოდით დავრჩები ჩემი კომპეტენციის ფარგლებში და მხოლოდ ლაითი მინიშნებებით შემოვიფარგლები, მით უმეტეს როცა ამ ვიდეოს ექნება ასეულობით და ზოგჯერ შეიძლება 1000 და ჯერჯერობით ესე არის 2000 გაცდეს მაყურებელი და ყურება არ შეიძლება რომ ამხელა
რაოდენობის ადამიანებს, ამდენი ადამიანს ერთნაირად რეზონირდეს. Გეცნობათ სიტუაცია, მიხვდებით ვიზია ლაპარაკი, თუ რამე მინიშნება იქნება და რჩევა, ამას რა თქმა უნდა აუცილებლად წავიკითხავ. Ჯანმრთელობისზე პროგნოზებს პირად კონსულტაციის დროსაც ძალიან ისე ლაითად ვუდგები, რომ ექიმების კომპეტენციაში არ შევიჭრა. Ჯანმრთელობის მდგომარეობა თხის რქებისთვის 2022 წელს. Ну, პირდაპირ გვეუბნება მადამ ლენორმანი, რომ თქვენი ჯანმრთელობა მხოლოდ და მხოლოდ თქვენს ხელშია ჩემოკარგებო. ვისაც მქონდა რაღაც ისეთი სერიოზული დაავადებები, რომლის განმეორების ალბათობა არის ჩემოკარგებო და შეიძლება ეს დაავადება შემობრუნდეს. Ну, им органоებთან თუ იმ პროცესებთან შეგიძლიათ იყოთ მაქსიმალურად ყურადღებით, რაც უკვე გამოვლილი გაქვთ და იცით რა შემთხვევაში გიმწავდებათ, თქვათ ეს პრობლემა. Თუ კი იქნებით ფრთხილად, ყველაფერი არაჩვეულებრივად ჩაივლის. Თქვათ იცით, რომ სიცივეში მუხლები ქტკივდებათ, ან მალე ცივდებით, ჩაიცვით შესაბამისად უფრო თბილად, ან იმუნიტეტის ასამაღლებლად რამე მიიღეთ და გაუფრთხილდით თავს, ეს მხოლოდ და მხოლოდ თქვენს ხელშია. Აგრეთვე არის მინიშნება იმაზე, რომ ზოგიერთი თქვენგანი რაღაც დაავადებას, ასე ვთქვათ, ესეთი აღმოაჩენს რაღაც ფაულ პროცესს, რაც თითქოს ჩუმად მიმდინარეობს თქვენს ორგანიზმში და რაღაც გარკვეულ მომენტში ეს პროცესი გამომჟღავნდება, მაგრამ როგორც გამომჟღავნდება, ისევე მალე განიკურნება, ეს არ იქნება რაღაცა ხანგრძლივი ან ქრონიკული რთული ისეთი სერიოზული დაავადება, რომ ხანგრძლივი მკურნალობა დასჭირდეს და რთული პროცედურები. Და არის კიდევ ერთი მინიშნება მათთვის, ვისაც უყვარს ღამე, ვთქვათ, დროსტარება, უძილობა, ხალხმრავლობა, უფრო ხალხმრავლობაზე და კეიფზეც არის მითითება და მინიშნება, ვისაც ძილის პრობლემები აქვს და პრობლემების გამო არიძინებს, თუ აი ამ თავის ცხოვრების წესის გამო ხშირად ძილი უტყდება, ეს ძალიან ცუდი შედეგების მომტანი იქნება და ამაზე იქნება არის მინიშნება. Და პაუზოთ, ან სულად შეაჩეროთ აი ესეთი ცხოვრების რეჟიმი, რომ შემდეგ სავალალო მდგომარეობა არ ქონდეთ და რაღაც ქრონიკულ დაავადებაში, აი ქრონიკული უძილობა თითქოს მერე შემდეგ გამოიწვევს წონის პრობლემებს, სხვათა შორის მე დამემართა უძილობისგან, მართლა სერიოზულად ბევრი მოვიმატე. Იყო პერიოდი, როცა რომ საერთოდ ძილის რეჟიმი კატასტროფულად დამერღვა და 25 კილო მოვიმატე იმ სამსახურში, სადაც ოდესღაც მუშაობდი და უძილობამ დამანგრია საერთოდ. Ასე რომ ჩემოკარგებო, ეს საკუთარი გამოცდილებით, გეუნებით, მით უმეტეს უძილობა საშინლად მოქმედებს ჯანმრთელობაზე, ნერვიულ სისტემაზე, წონაზე ცახტენს გავლენას და იმედია შეისმენთ, ჩემ რჩევასაც გაითვალისწინებთ, რაც გამოცდილებით გეუბნებით მართლა. Და დროზე შეწყვეთ აი ამ მოუწესრიგებელ რეჟიმს თქვენ ცხოვრებაში. თუ ვერ იძინებთ და გაქვთ ეს პრობლემა, უბრალოდ ვერ იძინებთ და არა რეჟი თქვენი ცხოვრების სტილის გამო, მე გიზიარებ ჩემ გამოცდილებას, რამაც მომიწესრიგა ძილი აი ამ ხანგრძლივი უძილობის და სტრესის გამო. ეს გრძელდებოდა წელიწადნახევარი.
საერთოდ ფაქტიურად არ მძინებია, ესე გამოდის რაღაც ნაწყვეტ-ნაწყვეტ წუთები. სამი თვე დამჭირდა იმისთვის, რომ აღმედგინა ძილის პროცესი ყოველ საღამოს დაახლოებით 1 საათი მინიმუმ მაინც დავდიოდი სუფთა ჰაერზე. Da, tu ასე თუ ისე მეტნაკლებად გამოძინებული ვიყავი, დილითაც ვახერხებდი გასვლას და სიარულს და ამან გამომისწორა ძილის პროცესი, მაგრამ სამწუხაროდ წონა ვერ დავყარე, რადგან ამჟამად ესეთ რეჟიმში ვმუშაობ, ძირითადად მაგიდასთან, ძირითადად კომპიუტერთან და ნაკლები აქტიურობის გამო. Ასე რომ გაითვალისწინეთ ეს ჩემი შეცდომები თუ გამოცდილება, შეცდომებიც არ ქვია, ეს უბრალოდ მართლაც დამოკიდებული ვიყავ იმ სიტუაციაზე და იმედია გამოისწორებთ ამ ძილის რეჟიმს. ეს მართლაც სერიოზულ საფრთხეს გიქმნით. Და ვნახოთ ახლა პირადი ცხოვრება თხის რქებისთვის, ვყოფთ ორ ნაწილად. Მათთვის ვინც მარტოა, პირველ რიგში მათთვის ვინც წვილშია ჩემოკარგებო, 2022 წელი როგორი იქნება? Და მათთვის ვინც მარტოა. Уф, ვიღაცას როგორ ეჩქარება. პარტნიორის პენა. Ჩემი სავარძელი ჭრიალებს და ნუ მიაქცევთ ყურადღებას. მათთვის ვინც მარტოა. Რა ცვლილებები იქნება პირად ცხოვრებაში 2022 წელს? პირველ რიგში მათთვის ვინც წვილშია, შემოკარგებო, აი აქ როგორც ხედავ, წვილში მართლაც არის პრობლემები და ძირითადად რასაც უკვე უკვე მე-12 ნიშანია ჰოროსკოპის, რომელსაც ვკითხულობ და ვასრულებთ ამ წლის, ну, წლის ბოლოს ფინალში გავედით. პირად ცხოვრებაზე როცა ვშლი, მაჩვენებს იმ წვილებს, ვისაც პრობლემა აქვს. Და განმეორდები, წინა ორ ვიდეოშიც აღნიშნე, გამახსენდა ეს ფრაზა და ეხლაც გავიმეორებ, ვისაც არ აქვს პრობლემა წვილში, ნუ უყურებთ ამას, არ მოიზიდოთ ცუდი ენერგეტიკა. პავლიაშვილის, სოსო პავლიაშვილის სიმღერიდან სიტყვები გამოვიყენე, რუსული სიმღერიდან, ნიგა დაიწერა ლუბოვ, ვისაც არ ესმის რუსული, მათთვის უთვე არ იმკითხავთ სიყვარულზეო, რადგან როცა ყველაფერი კარგად არის, ისედაც ყველაფერი კარგად არის და მოიზიდავთ ცუდ ენერგეტიკას. აი ამ შემთხვევაში მაჩვენებს წვილს, რომელსაც პრობლემა აქვს და შეიძლება მარტო ერთი არ იყოს ესეთი და რასაც ხედავ სამწუხაროდ ძალიან ხშირი მოვლენაა ცხოვრებისეული, ხშირად შეხვედრილი ვარ მეც ამ პრობლემას კონსულტაციებისას, მეგობრების წრეში მე თავათაც გადაუყიდვარ ესეთ სიტუაციას, არის აქ პრობლემები წვილში სხვების გამო. აი ამას ვაკონკრეტებ. სხვების გამო, რომელიც მართლაც აი ესე ჭკალებში კეთილის მსურველები, თითქოს აი ტვინს გიბურღავენ, გიძურებიან ტვილში, რაღაც არჩევებს გაძლევენ, ვიღაც ცდილობს თქვენ მაგიე რაღაცა გადაწყვეტილებან, თქვენ გადაწყვეტილებაზე იმოქმედოს, აი აშკარად ერევიან თქვენს წვილში, ჩემოკარგებო და ვისაც გაქვთ პრობლემა, მე ამას არ გულისხმობ სასიყვარულო სამკუთხედს. ზოგი მაშინვე შეიძლება დაპანიკდეს და არიქა ვიღაცა ყავსო ჩემს მეუღლესო, ეს ასე არ არის, უბრალოდ აი თუ თქვათ თქვენი პარტნიორი, თქვენი მეუღლე რაღაც შეიცვალა თქვენთან მიმართებაში, ან აგრესიული გახდა, ან პირიქით რაღაცა დაგშორდათ და თითქოს გაცივდა თქვენს მიმართ, ან რაღაცა მსგავსი პრობლემები გაქვთ, იცოდეთ, ეს არის სხვა ადამიანების ზეგავლენა, რომელიც ტვინს უბურღავენ, რასაც ქვია და ურევენ ვითომ კეთილი სურვილებით. ასევე თქვენი მხრიდანაც შეიძლება ეს პრობლემა იდგეს. თქვენ ზემოქმედებდნენ
Vitom cătilis surulebi, ძალიან ცუდად და ეს გიქმნიდეთ პრობლემას. Ai magalit smogi cu anragaza, dacă zebdnine, eșeni girsi arari, ane sudat gekceva, anragaza, eș holodam holod, cu eniga da sa cvetia, sudat gekceva, tu cargat gekceva, hart, zrdasul, adamianebi, cu enirceu, cu enskzas, cu enirceu, cu enspartaniors, da gagdzelu, tam adamian, tu aturtie, tu bat, tu argagdzelu, tu aitanut, tu araitanut, eș holod, cu eniga da sa cvetia, mia karmi gulisk, mia isru magalitat. Ისეთი ტერორისტული დამოკიდებულება თქვენს მიმართ აიტანოთ, ცემა აიტანოთ, მუდმივი დამცირება და ან ესეთი რაღაცეები ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ზეწოლა და ტერორი, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თქვენი გადაწყვეტილება, ჩემო კარგებო. Am შემთხვევაში ას დამხმარეები კი არ არიან და თქვენთვის კეთილის მსურველები პირიქით ნეგატიურად ერივიან თქვენს ცხოვრებაში და აი ამას მაქსიმალურად მიაქციეთ ყურადღება. Ნახოთ გამოსწორდება თუ არა ეს მდგომარეობა, რა კი ესეთი თემა მოგვიტანა. Უპასუხოთ კიდევაც 2022 წელს გამოსწორდება თუ არა ეს ვითარება თქვენს პირად ცხოვრებაში. Რა თქმა უნდა, ჩემო კარგებო, ეს ყველაფერი გამოსწორდება, მეტი აქცენტი იქნება ეჭვიანობაზე, შეიძლება თქვენ გაღზიანებთ ვინმე, რომ აი თქვენს პარტნიორს შეიძლება ვიღაც ყავდეს რაღაც ესეთი ეჭვის მომენტებს და ეჭვის შხამს გიწვეთებდნენ, აი იაგოს ხედავ სადღაცა, ვინც იცის ოტელოს შესახებ, რა თქმა უნდა, მიხვდება რავი გულისხმე. Da, არ მგონია ჩემ აყურებელს იყოს ის ადამიანი, ვისაც არ ეცოდინება ოტელოს და დეზდემონას სიყვარულის ამბავი და იქ იაგო მრავალი შეასრულა, აი აქ აკვავ ზუსტად იაგო ზოგიერთ შემთხვევაში. Ბოლოს და ბოლოს მიხვდება ეს ადამიანი ალბათ რომ ცეცხლს ეთამაშება და მოკეტავს, რასაც ქვია, გააჩუმებს ენას. Ან მიხვდება რომ სასურველ შედეგს ვერ მიაღწია ის რაც უნდა და იმ თქვენ შორის შუღლის ჩამოგდება და ან თქვენი წვილის დანგრევა ამას ვერ მიაღწევს ნამდვილად, აღდგება ნდობა, აღდგება ის კარგი დამოკიდებულება თქვენ შორის, რაც თავიდან ახლავს ხოლმე წვილის შეერთებას, ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება და თუ თავად თქვენ ხართ აქ ნაგულისხმები რომ თქვენ გირევენ გონებას, ძალიან გთხოვთ ჩემო კარგებო, ნუ მიაქცევთ ესეთ ადამიანებს ყურადღებას. Ეს ადამიანი არის პირდაპირ ნდობა ქვია ამ კარტს, ძალიან სანდო. Ეს ადამიანი არის თქვენი ნავსაყუდელი და პორტი, რასაც ქვია, სადაც ქარიშხალს შეეფარებით რო ყოველთვის და სხვის გამო ნუ დაინგრევთ ცხოვრებას. Აქ ვისთვისაც მარტოა, ეხლა ვკითხულობ მათთვის, ვინც მარტო არის, ძალიან თითქოს გაბეზრებულია მარტოობით, ეს ადამიანი ელოდება მართლა სული და გულით ელოდება ბევრი თქვენგანი, როდის გამოჩნდება პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა ღირსეული პარტნიორი. Თითქოს არის მცდელობები, არის რაღაც ვარიანტები, მაგრამ შეიძლება ეს ვარიანტები არ გაკმაყოფილებდეთ. Ჩანს შემოთავაზებები, ჩანს ინტერესი თქვენი დაინტერესება და ნახოთ იქნება თუ არა რაიმე რეალური და იქნება თუ არა ვინმე ისეთი ღირსეული მოვა თუ არა თქვენს ცხოვრებაში, ვისთანაც მართლა ღირს სერიოზული ხანგრძლივი ურთიერთობის წამოწყება ხანდახან სერიოზულ დაგვირგვინებამდეც, რა თქმა უნდა. Ჩემო კარგებო, აქ რას ვხედავ? Ეხლა აქ არის ესეთი მომენტი,
ესეთი ადამიანი თქვენს რეალობაში, თქვენს სივრცეში მართლაც არსებობს და უკვე არსებობს, მაგრამ საქმე იმაშია, თქვენ თვითონ ვარსკვლავებს ეპოტინებით და იმ ადამიანს ვერ ხედავთ, ვინც თქვენთვის ბედნიერების მომტანია. ვერ ხედავთ, არ ამჩნევთ, ვერ ამჩნევთ, შეიძლება უფრო მეტის და მოლოდინი გაქვთ, უფრო მეტი პრეტენზია გაქვთ საპირისპირო სქესთან, რომ უფრო მეტი წარმოსახვები გაქვთ, ან შეიძლება სულაც ოცნებობდეთ ისეთ ადამიანზე, რომელთანაც რეალურად შეუძლებელია თქვენი ერთად ყოფნა სხვადასხვა მიზეზების გამო. Da, sinamdulesi, vinți, tu când tu ești bedinire, bis montania, imadamia, sueram cinevt, orieta sucta orcels, amadamia, sinamdulat taina, hot, sinamdulat și am cinevt, esadamia, niuke, gamo, amžrau, nepstavi, staus, da, izrat knaunda, tu când niga da sad sueti ikneba, mi reptuara, amadamia, nisikuarus, esarist, tu când nitrve. Ასე ვთქვათ, ადამიანი დიდი ხანია თქვენზე ფიქრობს და ოცნებობს. Ადამიანი, რომელმაც საკუთარი სული თქვენ მოგაბარათ, მაგრამ თქვენ ამას ვერ ხედავთ, ჩემოკარგებო, და შეიძლება რაღაც მომენტში სინანულის გრძნობაც გაგიჩნდეთ, რომ ძალიან დიდი დრო დაკარგეთ ამ ადამიანის აღმოსაჩენად და დროზე ვერ შეამჩნიეთ, ან სხვებზე ისეთ ადამიანებზე დაკარგეთ და დახარჯეთ დრო, რომლებიც ამას არ იმსახურებდნენ. Ძალიან საინტერესო გამოვიდა ხის რქების პირადი ცხოვრება, კარგი საინტერესო პროგნოზი გამოვიდა, წარმატებებს გისურვებთ, ჩემოკარგებო, ბედნიერებას გისურვებთ. ბედნიერი ადამიანი არაჩვეულებრივ ემოციებს ასხივებს და ძალიან კარგ ენერგეტიკას გამოყოფს და სამყარო უკეთესი ხდება, შეყვარებული ადამიანი და ის, ვინც უყვარს თავის ტრფიალის ობიექტს და როცა ორმხრივია მით უმეტეს და ბედნიერი წყვილი არის, ამ ადამიანებს არ სცალიათ ნეგატივისთვის, ამ ადამიანებს არ სცალიათ ბოროტებისთვის და სიყვარული არის ის, რასაც სამყაროს ამშვენიერებს და რაზეც სამყარო ტრიალებს. Ასე რომ უამრავ უდიდეს სიყვარულს გისურვებთ. Ეხლა კითხოთ აკაშის ტაროს, რაზე უნდა გამახვილოთ ყურადღება, რა არის ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა, უბრალოდ იქნება თქვენ ცხოვრებაში 2022 წელს, რომ შეიძლება გვერდით ჩაგიაროთ და ვერ შეამჩნიოთ, მაგრამ ეს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Და ამის შესახებ გაგვაფრთხილებს აკაშის ტარო, რომ არ გამოგვეპაროს ის მნიშვნელოვანი, ის კარგი, რაც თქვენთვის სიკეთის და სიხარულის მომტანი იქნება. ოპა! Sami uprosi arcani, ce mu cargebo, martlats, akaris, zalien, zalien, magari, minișneba, minișneba și minișneba, e rugur ca vei kit hoi, e rugur ca mua alibo, vegar maskeni, ucpat, vegar mua herhe, akur, o, da, da, sti ziri ho saertu, tesaris, mze, ce ulebri, vatrom, mze chiar altu. Ხო, მზე აქ გადაადგილებულია კარტების მნიშვნელობა, ეს არის მზე, ნუმერაცია ცოტა გადაადგილებული, 4 უფროსი არკანი, დასტის ძირი, მე-5 უფროსი არკანი, თავარანგელოზი რაფაელი, ბუდა თავისი საკუთარი პერსონით, ან ტრანსფორმაცია სერიოზული, და აქ მე-13 თუ კლასიკურ ტაროში გვაქვს სიკვდილი, ეს არის მე-12
ჩამომ ხრჩვალი და ჩემმა მაყურებელმა იცის მე ჩამომ ხრჩვალს ყოველთვის ვაიგივებ ღმერთ ოდინთან, რომელიც თავდაყირა ეკიდა ცხოვრების ხეზე და აქ უკვე ბუდას სახით მოგვევლინა, ძირითადი მნიშვნელობა არ იცვლება ღმერთი და აქვს კიდევ ერთი უფროსი არკანი, მთავარანგელოზი მიხეილი. Მომდევნო არის შეყვარებულები, ნუმერაციას ნუ მიაქცევთ ყურადღებას. მართლაც აი დროისათვლა დაიწყო. Დრო არის უკვე დანიშნული, რომ თქვენ ცხოვრებაში მოვიდეს ძალიან ვიღაც მნიშვნელოვანი. Ან რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი, ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდეს, რომელიც მართლაც თქვენს მთელ ცხოვრებაზე, მთელ დარჩენილ ცხოვრებაზე იქონიებს დადებით გავლენას, პოზიტიურ გავლენას, იქნება თქვენთვის ბედნიერების მომტანი. ანგელოზებმა სამყარო მას უკვე გაამზადეს, ეს უკვე გამოგზავნეს გზაშია, ნაბიჯი აქ გადმოდგმული და სულ მალე შეხვდებით. Და აბა თქვენ იცით, ხელიდან არ გაუშვათ არც ის ადამიანი და არც ის მოვლენა, რაც თქვენ ცხოვრებაში მოხდება, რაღაც შანსი. Და კიდევ მთავარი მინიშნება და მესიჯი, რაც აი აქ ხედავ, თქვენ ამის შესახებ რეალობაში მინიშნებებს მიიღებთ, ჩემო კარგებო. აი ამაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება, დააკვირდეთ თქვენს გარშემო მოვლენებს, ელემენტარულს, ყველაზე პატარა მოვლენებს. მაგალითად, მე მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ავტობუსის კარტას აქ, ტრანსპორტის კარტას ვერ პოულობდი, ბილეთს ვერ ვიყიდიდი, ფულს არ იღებენ. Ცუდი ამინდი არ რო არ ყოფილიყო, არ იყო პრობლემა, მაგრამ წვიმაში უნდა მევლო დაახლოებით 40 წუთი, 1 საათი და გადავაბრუნე სახლი, ვერ ვიპოვე კარტა. ვეძებ საკმაოდ დიდი ხანი, იმაზე გაცილებით გვიან გავედი სახლიდან, ვიდრე უნდა გავსულიყავი, დაახლოებით 9:30 საათი თუ მეტი. Და უკვე რო ვсё დავნებდი, წავალ ფეხით თქო და ანიქ ვინმეს თქო გამატაროს, თქო ესეთი რამე ცოტა ნაკლებად ხდება აქ, მაგრამ რაღაცას შევეცდებოდი, ან ახალი კარტის ყიდვა მომიწევდა თუ მივაგნებდი. Და ყველაზე საინტერესოა ის იყო, რომ ჩემს ჩანთაში, ესე გარეთა ჯიბეში გადაშლილი, რომელიც ძალიან ბევრჯერ შევამოწმე და იქ მხოლოდ და მხოლოდ ერთი საგანი იდო ისეთი, რომელზეც ისიც კი 9 ჯერ გადავშალე, გადმოვშალე, ხო არ მიეკრო და აი მაქსიმალურად კონტროლი გავაკეთე. ზემოდანვე, აი ესე ზემოდანვე იდო ეს კარტა ის ჯიბეში გადაწეული, ესე ჩანდა. Amas rakuia chemo kargebo, amas kuia is rom me momtses minishneba, is chemi parveli angeluzi, romelits ik trialebda, mitsavda me, damimala is karta, me amapara toalebze kheli da ver khedavdi, da amatsdina ragat saptkhes, amashora saptkhes. Ai eset minishnebebs daakvirdit, ამის შესახებ შეიძლება ჩავწერო ვიდეო, თუ რა შეიძლება მინიშნების სახით და კიდევ ცლად გელაპარაკოთ და აუცილებლად მიიღებთ მინიშნებას იმ დღეს, როცა აი ეს უნდა მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, ეს რაღაც მთავარი მოვლენა თქვენი ცხოვრების, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, აუცილებლად გექნებათ რაიმე მინიშნება. Და ეს რომ დროში არ გაიწელოს, ის რაც თქვენია და რაც თქვენ გუკუთვნით, მაინც მოვა თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ შეიძლება გაიწელოს დროში, შეიძლება იმ მოვლენამდე და იმ ადამიანთან შეხვედრამდე, თუ კონკრეტულად ადამიანს ეხება, ნეგატიური პროცესებიც მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, კიდევ რაღაც ისეთი უკუღმა დატრიალდეს ბედის ბორბალი და დასჭირდეს კიდევ დიდი ხანი, რომ ხელახლათ მოხდეს ეს შეხვედრა. Საკმაოდ ვრცლად ვილაპარაკე ამ კონკრეტულ კითხვაზე, მაგრამ იმედი მაქვს მიხვდებით, რას გულისხმობ, იმედი მაქვს ყურადღებით და დაკვირვებით იქნებით და იმ ბედნიერებას არ გაუშვებთ ხელიდან. აუცილებლად გექნებათ მინიშნება სიზმარში.
გზაში ფრაზებით, რაღაცა შემთხვევით მოსმენილი ფრაზებით. Მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ამის შესახებ აუცილებლად თქვენი მფარველი ანგელოზები და ერთი არა ორი მფარველი ანგელოზი გყავთ როგორც ჩანს აუცილებლად შეგატყობინებენ. Მოდით რუნებსაც ვკითხოთ მაშინ, რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება. Სიახლეზე ჩემოკარგებო ახალი დღე, დაბადება, ყოველი დილა უფრო მეტად აქტიური, უფრო მეტად ძლიერი და შემტევი უნდა იყოთ. Თითქოს აი ყოველ ჯერზე განახლებული, ყოველ ახალ დღეს, თქვათ კვირის დასაწყისში იქნება თუ რაღაცა ციკლურობის სახე აქვს ამას, განმეორებითი სახე აქვს და პირდაპირ მინიშნებად შეიძლება იყოს იმაზე, რომ ახალი წლიდან, აი დადგება თუ არა ახალი წელი, რასაც ვეძახით კალენდარული ახალი წელი და ახალი ათვლა დაიწყება, რაღაც ძალიან დიდი ენერგიის მოზღვავებას იგრძნობთ, რაღაცა რადიკალურად შეიცვლება თქვენს ცხოვრებაში, ბარიერები ინგრევა თითქოს. Da, მართლაც ინგუზი არის მზის რუნა, ინგუზი არის დახმარების რუნა და სულ ახლო მომავალში ჩემოკარგებო უკვე აი პირდაპირ ახალი წლიდან დააკვირდით მოვლენებს თქვენს გარშემო, დააკვირდით მინიშნებებს, რომ ის თქვენი შანსი არ გაუშვათ ხელიდან, ვინც უყურებთ ამ ვიდეოს გარკვეული დროის შემდეგ. Გავიდა რამოდენიმე თვე, ახალმა წელმა ჩაიარა სიტყვაზე და თქვენ უკვე პოსტფაქტუმ ნახეთ ეს ვიდეო. Იმეც ვიტოვებ გამომეხმაურებით და რაიმე მინიშნებას, თუნდაც თუ არ გინდოდეთ საჯარო სივრცეში ამის დაწერა, არის ვიდეოს ქვეშ ყოველთვის მითითებული ჩემი პირადი ნომერი. Ძალიან მაინტერესებს მომწეროთ, რას ეხებოდა ეს მოვლენა და რა მოხდა ესეთ თქვენს ცხოვრებაში. ასევე მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ეს მოვლენა შეიძლება თქვენ ხელიდან გაუშვით და დააკვირდეთ იმ მომენტებს, აი რაზეც მე ახლა ვილაპარაკე, რომ როცა ეს განმეორებით მოხდება თქვენ ცხოვრებაში, იმ მაშინ აღარ დაკარგოთ ის შანსი, რა მოხდა აი ახალი წლის პერიოდში, როცა ეს ციკლი დამთავრდა. შეიძლება ეს მოხდეს თქვათ სეზონის ცვლილების დროს, დაგაზი ციკლურობაც არის, ახალი დასაწყისია, ტრანსფორმაცია არის, თქვა ზამთარი დასრულდა, მარტის დასაწყისში მოხდეს ეს. Მაგრამ უფრო ვფიქრობ, რომ უკვე ძალიან ახლოს არის ეს მოვლენა, იმდენად კაფიოთ წამოწიეს წინ და მინდა ეხლა კიდევ გაფრთხილება წაგიკითხოთ, რადგან ყველა ზოდიაქოსთვის ძალიან გაგვიგრძელდა თხის რქა. Ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ როცა მოდის ინფორმაცია, უნდა ვილაპარაკო, მე სხვა გზა არ მაქვს, სხვანაირად არ შემიძლია. მოგცეთ გაფრთხილება, ჩემო კარგობო, უკვე ენაცმერევა. Რას გვეტყვი შავი გრიმუარი, რისგან უნდა იყოთ მაქსიმალურად შორს, რისგან დაიცვათ თავი, რას უნდა უფრთხოდეთ. Ჩემო კარგებო, აქ პირდაპირ გაფრთხილება არის იმაზე, რომ უნდა უფრთხოდეთ ცრუ მოძღვრებს და რას გულისხმობ ამაში ადამიანი, ახლა გრიმუარს თავისთავად თავისი ნეგატიური მხარეები აქვს და რაკი გაფრთხილებასაც კითხულობთ, გაფრთხილების თვალსაზრისით უნდა ესე წავიკითხოთ.
Unda uptxildet, tsru mozgureps, tsru masstavlebleps, ar aghmochtet ragatsa sektashi, magalitat. Armii ar istaulot ragatsa iseti, rats shemdgomshi zians mogitant, magalitat, vimeureb khome chems videoebshi, rom YouTube-ize da sartot sajaro sirtseshi uamravi informatsia devs magiis shesakheb, tundats elementarul es iqos amas tamamat geumnebit ai am kartebidan gamomdinari, nu isets vizaxi khome, magram კონკრეტულად აი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ქურუმი ქალიც არის აქ და მოძღვარი არის და ამისგან შორს უნდა იყოს თუ გვეუნებიან კარტები. Მაგალითი მომყავს უბრალოდ. შეიძლება ვიღაცამ, რომელიღაცა თქვენგანმა ძალიან ისეთი არასერიოზული საქციელი ჩაიდინოს, ნახოს საჯარო სივრცეში რაღაც ისეთი სწავლება, რაღაც მაგიური რჩევები, როგორ დაავათ, ან როგორ მოიზიდოთ საყვარელი ადამიანი, კონკრეტულ ადამიანზე თქვათ ლაპარაკი, რომ აი ჩაატარეთ ეს მანიპულაცია და ეს ადამიანი სამუდამოდ თქვენი იქნება და რაღაც აქ აქცენტი არის მართლა რაღაც ისეთ ემოციურობაზე, გრძნობებზე. Შედეგი იქნება ძალიან სავალალო. Ეს იქნება მახე თქვენთვის, ძალიან ცუდ რაღაცას ისწავლით, ძალიან დიდ შეცდომას დაუშვებთ ცხოვრებაში, რომლის გამოსწორებაც შემდგომ ძალიან რთული იქნება და მართლაც უდიდესი ენერგია დაგჭირდებათ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გამოასწოროთ თავისთავად, როცა ესეთ რაღაცას ისულელეს ჩაიდენს ადამიანი მის ცხოვრებაზეც აისახება და პირდაპირ თუნდაც მატერიალურზეც ძალიან ძვირი დაგიჯდებათ. აი ესეთი შეცდომის გასწორება, საზღაური ძალიან მით უმეტეს იმ ძალებთან, იმ ბნელ ძალებთან, თუ კონტრაქტს დადებთ და გააკეთებთ ესეთ რაღაცას, სხვის ცხოვრებაში ჩარევას მოინდომებთ არასწორი გზით, ამის საფასური ყოველთვის ვიძახი ძალიან ძიმია ხოლმე. Da, ასე რომ ჩემო კარგებო, არ დაუჯეროთ ცრუ მოძღურებს, არ ისწავლოთ რაღაც ისეთი, რაც ძალიან ძალიან სანანებელი გაგიხდებათ. Ეს იყო გაფრთხილება გრიმუარისგან და ბოლოს ვნახოთ სიურპრიზი, რასაც არ ელოდებით და აუცილებლად მოხდება თქვენ ცხოვრებაში. ეს იქნება თქვენთვის სრული მოულოდნელობა, სრული სურპრიზი და ვკითხულობ რა თქმა უნდა პოზიტიურ ჭრილში. თქვენი ყურების არ ვიცი, მაგრამ მე ენაზე ტყავი გამძურა, უკვე მე 12 ვიდეო და საკმაოდ რცელი, ჩემო კარგებო, მიხარია ფინალში რო გავედი. სურპრიზი. Surpriza იქნება ჩემო კარგებო, სრული ტრანსფორმაცია თქვენი ცხოვრების, განახლება და სიახლეები, თუნდაც ცოდნის სახით, თუნდაც ადამიანის სახით. თუნდაც რაიმე მოვლენების სახით, თითქოს იღბლიანი პერიოდი რო დაიწყება, აი შასტივი სლუჩი რა რუსულად რო თქვათ, ეხა როგორ იქნება ქართულად უცებ ვეღარ იმაშვები. ეს იქნება პირველ რიგში მატერიალურ სფეროსთან დაკავშირებით, თქვენს კეთილდღეობასთან დაკავშირებით. საერთოდ აი აქ არ არის რაღაც ერთეულ შემთხვევაზე თითქოს ლაპარაკი, რაღაც აღმოჩენა იქნება თქვენთვის, რაღაცას ისწავლით, რაღაცას გაიგებთ, რაღაც გზას დაადგებით. აი რადიკალურად უნდა შეცვალოთ საერთოდ თქვენი ცხოვრება და შეიცვალოს უკეთესობისკენ. აი ესეთ ის არის, რომ ემოცია მოდის, თუ თითქოს ისე კარგად მიდის ყველაფერიო, რომ
საეჭო ცარი მართალია თუ არაო, რა იმდენად რაღაცა ხელსაყრელი სიტუაციები უნდა შეიქმნას თქვენთვის, რომ თავად გაგიკვირდეთ აი იმ წარმატების, რასაც მიაღწევთ 2022 წელს. Ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კიდევ უფრო მეტი მადლობა მოთმინებისთვის, გისურვებთ წარმატებებს, კეთილ დღეობას, იღბალს, ბედნიერებას, მომავალ შეხვედრამდე.